გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აប្រაგანი რომელიც რაგბის მოყვარულებ mass შეგყვენით რაგბის მოყვარულებისტვის დღეს კლასიკურ პოდკასტს დაუბრუნდით, მე და სერგო ვიქნებით მარტო, რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი თემა იქნება რაგბი ევროპის ფინალი, სადაც დაوامარცხეთ პორტუგალია საკმაოდ დამაჯერებლად. დამაჯერებლად და რაღაც გაგებით ხმაურიანად, იმ ხირო მოგხსნებოთ სოპლიოს მერე, ცოტა პორტუგალიელი გურშემათკივარი, პრომ მოყეჩთა და ხო ხო, ელოდება. არა მარტო პორტუგალია, არა მარტო ხოვს, ნუ ნუ ყოფხში ვიცო ჩემებს ცოტაიცოდა ჩვენი ნაკრების შესახებ. ნუ, ბუნებრივია, ხა რა თქმა უნდა, პორტუგალია, Fiji-ს მოუგეს, ჩვენ ხთებეთამაშებს, თან სხვა თამაშებშიც საკმაოდ დამაჯერებელი იყო და ის. ნუ, ავსტრალიასთანაც და უელსთანაც მოიგეს. ყველა თამაში კარგი იყო და რა თქმა უნდა, ხა ბუნებრივად როგორც ჩვენ გიჩდება ხო, რა ვიცი, იტალია თავიძოზე თუნდაც რაღაც ერთ მოგებაზეც ხონდა ამბიცია რომ იტალია გამაგებინო ხო, 6-დან ისე რა თქმა უნდა, ამათაც გაუჩნდა თამბიცია რომ აი დეტალები ხომ მე აღარიციან რო თქვა, დეტალებში აღარ არის მაგ და ხმაური ხო ესეა? ბუნებრივია რომ არაფრი მაგაში ის არ არის. და ამას მოყვა ისო პლუს ძალიან კარგი ტესტი მიიღო პორტუგალიამ, რაც და ასე დამსახურებულად ისო. ესეც ნამდვილად ძალიან კარგია. და ისახურეს ხო? კარგია და რო თუ იყვე ხა, ამიტომ რა არდი ხა, როცა ესე სიტუაცია იქნება, როცა ის შეიძლება გამოვიდა, მაგას პასუხი რაშია იყოს? პასუხი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს, რომ შევიდეთ და ჩვენ Facebook-ზე ვეხმალავთ მაგათ. შეიძლება რაღაც ეფექტი ქონდეს და თქვა რაღაც არგუმენტები იყოს, რა თქოა საქართველოს პორტუგალიაზე მაგარი გუნდი, მაგრამ მეორე ვარიანტია და პირდაპირ კარგი ზარი. ეს ყველაფერი დაამკიცოს შემო კრება მოიდანზე და დაამწცოს ცეთი ანგარიშით მით უმეტეს. როგორ სტადეთ 10 გავაუרגე ძალიან ამ დაგა ეს ანგარიში და მოკლესო გავაკეთოთ პატარა შეძენეს თავიდანვე. რა თქმა უნდა ამ გამორჯების შემდეგ საერთოდ ამოიწრო ეგ საკითხი რომ ვინარი აქ მეშვიდე და ვის შეიძლება იყოს ლაპარაკი 6 წელზე თუ ლაპარაკია ხო? ეს საკითხი ამოიწრო და კაკხანია რა თქმა უნდა მას არ ვიღასენ. ხო, ნამდვილად სანამ ყოველ შემთხვევაში არ მოგვიგებენ როგორც მინიმუმ მანამდე ჩაიკარგება ეს საკითხი რა. ხო, ну თვითონ ფინალი ჩატარდა პარიზში მე და შენს კონდა ბედნიერება ორივეს უყოფელი ყავდა ჩასული ყავდა და სხვათა შორის ჩვენ გარდა კიდე ძალიან ბევრი ქართველი იყო ჩამოსული სპეციალურად ამ თამაშისთვის მათ შორის ბევრი იყო სექტორიდან რა სექტორორასვიდან და ეს თქვა ეს სექტორისტები იყო ეს პირველი გასვლითი თამაში გგუფისთვის რა და ძალიან ვისიამოვნე მე ამ ყოლაფრით იმიტომ რომ როგორც ეგ გლოსტერელები ჩამოვიდნენ და ესპანებში იყვნენ და თამაში საერთოდ მევიდნენ და ეს ხალხი გაიცნეს და ასე ამდაკაა ეს ყოლაფრი ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო რა და ზოგადად ეს რაღაცა პარიში ფინალი მომეწონა სიმართლე გითხრა თვითონ სტადიონი ყოლაფრი კარგად იყო ორგანიზებული და ერთი დიდი პლუსი იყო რა ეს პანელები იყო სტადიონზე მართალია ხა ძალიან დიდი დასწრები არ ყოფილა მგონი 8000 იყო მაგრამ მანუ ის იყო რომ ბილეთები ციყიდებოდა ყველა გაყიდული იყო რა ანუ მეტი არც გაყიდულა ესე გაყიდეს ატომკაც ვერ გავიგე. ძალიან ხარა გაყიდეს მართლა. ანუ ტელევიზორში კამერაში რომელშიც ჩანდა იქ თვითონ ყვალბილად გაყედული და დანარჩენები ეძებებოდნენ. არი კიდევოდა ფიზიკო და ნუ უცნობობა იყო ვერ იყიდი იმ სხვა ადგილებში. ხო და ნუ სასიამოვნო იყო მაგალითად ჩვენ თამაშამდე ეს პენტრომინე თამაშდოს აი ჰოლანდიელები გავიცანეთ. საქართველოს ჰოლანდიელებს იყვნენ ჩამოსული რა. ჩვენ მო პერა პრიტრიბუნაზე ეჯდნენ ჩანდნენ. აცა ნარინჯისფერები ისინი ეცვათ რა ქვია კომბინიზონები თუ რა ქვია მთლიანად აგენ გავიცანენ ჯიგრები. ძალიან გავერთეთ თბილისშიო კიდე ჩამო왔ო რაღაცებს გულაპარაკებოდნენ. ეს ტიპის გულში ვიყავითო და გავწე წესო 10000 დოლარი აგვახიესო და რაღაცებს მიყვებოდნენ მოკლედ რა. ნებისმიერ დროს ჩამოდი ჩვენთან და არჩიतोზ ვიგენა და დაპატიჟეს და მაგარი ბენნიერი იყო თვითონაც და აი ეს რაღაცა გულ შემატკურებთან საუბარი გასულა გამოცდა ინფორმაციის. кайი იყო რა რაღაცაquela ერთა სტადიონზე მაგრამ ცოტა მასშტაბურობა ხა რა თქმობა ყველაფერს აკლდა ანუ ატარადონეზე იყო მარა ნუ რაც არის რაგბი ევროპა ჯერ ჯერობით მაგდონეზე ვართ და მაგრამ რაღაცა ეს ცდილობენ და დაદો სხვა შორის რაგბი ევროპა სტატისტიკა დაquela იმაზე ისე ძა უნდა გათავმო ის ყველა რეкорდი დაამყარა სან მასთვის ძინა წელთაშდებითაც იყო ეს ნახვეები სოციალურ ხელობებზე აქტიურობა გარდა ამისა ეს ჩვენი თამაში გადაიცა რემსი არ იყო ერთი თავარია სპორტული არქი ფრანგული და მაიკ ტაჯერს მიყავდა პორტუгалиელების კვაც სოფიოზები გამახსოვრებოდა თქო და რაგვის მოორულებს ფანგულს მას მიყავდა და თქო აღვეს და 40000 კაცამდე უყურაო თო 35000 კაცამდე უყურა იმ მარშზე ფრაგულენოან რა მოსახლეობა მოკეთ თქო და თქო რა თქმა უნდა ხშირადები თქო ასე თქვათ უყურებადო სისტემისთვის თქო და ზარმატებული ტურნირი იყო მაგრამ აიც ვიტყოდი რომ ფინალი ალბათ ჩობია იყოს რომელიმე აი ერთ-ერთი ნაკრების ვიც გადის ან თბილისთან მონაწილის თავშ სტადიონზე და თავშ სტადიონის გუნდുകൊണ്ടാണ് ის როგორც წარშენილის ბენჩი სადღაც თვითონ რას ამვითარებენ თუმდაც ავთ თბილისის უნასის აბუნში ხო მეც მაგაში გეთახმები რომ ეს რეალურად არის ხო მაინც ეს ხანდახან შეიძლება 파რეშის და თქვა თმას გააკეთებო თქვა 5 წელს ერთხელ რაღაც ესეთი გასვლითი იმეთ გააკეთო მაგრამ პირადად მე მგონი რომ შემდეგ თბილისში უნდა წამოვიღოთ ყველანაირად რა ხო შემდეგ თორემ იმის შემდეგ ანუ ამ ორი წლიდან შეერჩევიდნენ ერთ-ერთი ჰა მე გგონი უნდა წამოვიყო თბილისში აუცხო. ხო და ნუ პორტუგალიაშიც საინტერესო იქნება და ასე და ასე შემდეგ, მარა ერთ-ერთი უკვე ჩვენთან უნდა ჩატარდეს. კი რაღაცა მცდელობა რაც რაღაცა რაგბი ევროპა ცოტა ფაფხუროებს რაღაც ხრი ააფასებ რა. კი კი, ბოლო წლებში ხედავს ბოლო ორი წელია ცოტა რაღაც ისე რომ ნახე სხვათა შორის YouTube-ზე ამ ფინალის მიმოხილებს და იმას ძალიან მაგალი ყურებადობაა. ანუ საკმაოდ 60-70000 ხა ეს რაგბი ევროპისტვის მაგარი match-ებია რამდენიმე ამაშარო იყო საჯიბე პორტუგალია რუმინია ლელო მაგალითად ძალიან кай ლელო რო დაიდო ეგეთები ხო ვარდება და მართლა კარგად ვარდება ეგეც მნიშვნელოვანია რა. кай დააუბუნდეთ თამაშს თავი რა თქმა უნდა თამაში იყო რაც ვიხილეთ პრინციპში რა შევეტყვას ნუ იქ ვაჯობეთ ყველაფერში პორტუგალიას განსაკუთრებით ვაჯობეთ უ შერკინებაში და ნუ გამოშთა კიდევ ერთხელო რო აი კრიტიკულად რა ხელი ცვრილი كونდა იმ წარმატებაში რაც პორტუგალიას ქონა სოპლიოზე იმ პირველხას რაც მatყავდა წყაცავდა აი გამოსილი ძალიან ალოეში ფენანდესში და მაიკ ტაჯერი ანუ ამ სამ თამაშს მათ მიცა საშუალება რომ ეთამაშაquela გუნდთან თამაშის საშუალება ჰქონდათ და გამისას რაგბებისთვის ხალისი შეენარჩუნებიათ თამაში და როდესაც უკვე ეს მოთამაშები აღარ არიან და ისინი შედარებითაც შიდა ჩემპიონატის ფეხბურთელები და იქ უკვე სულად ამ სრულ დომინაცია ხა მიწოლაში როგორც წესი ხა თანამედროვე რაგბში აღარ ხარ ნიჩोली ესე დომინაციას რა როგორც წესი უკაცა ჩავარდება ჩავარდება და ხანიკი წევს საჭი ხელს ხანაკეთ ეგრე არის ესტელი და ეხლა რომ მიაწები ბოლომდე და გაგყავს და შეიძლება ბურთი გაიტან მაგრამ მაინც რომ მოგცა ჯარიმამ, აი ეგეთი დომინანტური ჯარიმები ქონდა უმეტესობა. ეხა, 1-2 იყო რა, რაღაცა ერთ თავისუფალმინცა საჯმა პორტუგალიასთან ერთხელ ჯარიმამ ეს რაღაცა ყარაჩოღული ჯარიმები იყო, მაგრამ ნუ თანაშენი რეალურად მაგრად მივაწეხით და საჯმა დაინდო პორტუგალიელებს, ყუთელებარათი არ მიცა რეალურად რა, თორე იმსახურებდნენ. იმენ ჯარიმები მოწამუღეთ იმათი. გაფხილეს კიდეც. ანუ მოგცემთო, მაგრამ ნუ არ მიცა რა. ხო და ნუ ამის გარდა თავიდანვე თამაში პრინციპში ეთყობოდა, რომ მთელი თამაში გამავალო გარდა ბოლოა 10 წუთია როდესაც გასამგლები ვიყავით უკვე და აღლილი იყავდა. გასამგლური არ ვიყავით, მაგრამ დაასრულებას ვფიქობდით. დაასრულებაც უკვე ყოველფერი დასრულებული იყო. შეტევაში ვერ შეგვიქმნეს პრობლემა, ვერ შემოგვიტიეს რეალურად. ჩვენი დაცვა ისე კარგად იდგა მთელი თამაში. უკან უკან არ გვყავდა და როგორც ვთქვა, უფანტაზიოდ იყო პორტუгалиა, არიცონდნენ რა გაიქეთებინათ კონტაქტებს ვერ გვიგებდნენ და მართლა ხა როგბოჭავს კაცი და 3 მეტრს უკან მიყავხარ იქ როგორ უნდა შეუთიო. შასიარები და მეტიც ფეხს რო ურტყავდნენ. თოლმე ეგ ეს ხსაໄი გადაფერავჩი ურთავდნენ არა კონტრუკანი ხევდნენ და რთულია მაგდოს დაარწო ძალიან გაჭი ანუ ძალიან გაჭრებული და ანუ ის სასა 20 წუთი მე 20 წუთიდან უკვე შეეტყოთ რომ ანერვიულდნენ ვერ იყვნენ თავენ თავში დარწმუნებული რომ შეეტიათ ლაღათ რა იმ დენად დაცვით მაგრად დაუდექი მე 20 წუთიდან კი არა მე ვიტყოდი აი პირველივე წუთებში ისეთი დომინატი დაცვა კონდა ის დავლეწეთ რა ქვია მაგათი თგედეში ანუ ძალიან აგრესიულები ვიყავით რა და აი მასში თავი დანევაგზომინეთ რომ ეს რა არის ტიცი ან არ არსებობს რა აგქში მაინც მეტოქეზე საუკეთესო დაგვინცაშოა მეტოქის არის ფიზიკურ ძალაში გათელვა რა გე ამას თუ შეძლებ, აღჭირდება რა მე არცხაზის გაჭეხდება. დიდი თაფე ანუ წდება რა მეტოქე და მიუხედავად იმისა, მაგიტოა აფრიკას ოფლიო შეჭე. ხო, მაგიტოა აფრიკა და ან ორი ის ოფლიო. ანუ ეს რთულია რა მის ატანა, წავნე გააგდებენ და ეჯახე წამოგიღეს უკან. და მე რა გამამისად ანუ აი რააც იყოს ხოვა, ხა პრინციპული, ხო? შეტევაში რაღაცა ოფლიოზე ცდილები თამაშეთ. და მანამდეც ავწიან ფინალ რო იყო თუნდაც, ხო? ფინალის რომ ეს რაღაც მოიგეთ. ხოვა ის იყო რომ დაცვაში იყო უფრო მაგედონი რამ ხივიცი? ფაქტიواد ეხლა ბოლო ხუთ წუთს ათვლით მოდუნებული ხარ და დამთრებული და თამაში მეგულისხო აი ეს თამაშიო სამ თამაში იყო ასე ვთქვათ ჩვენ ფაქტიურად პორტუგალიას ერთხელაც არ გავაჭევი ხა ანუ მაგათ ახსენებთ და მაინც რაღაცა თული სიტუაციაში ეხავნე ხოლმე რა აი ერთხელაც არ მივსით მაგის საშუალება აცონდა ცოფლიოზე ხა სტორტიმ როლელო დაგუნდო თვითონაც არსაიდან დაგვიდეს რა ხო ეგეთი მომენტი ხა რახში გაგუჭრეს რაღაცა ისე რა შეტევა წინა რომ მიდიოდა მაგრამ მაინც გაჭრეს და აქ საერთოდ არ ანუ ყველგან დავითსაუთ ყველგან შევეჭეთ და სადეს სადეს თან ანუ რაურდინანუ რაღაცა შორიパスები და რაღაცები ჩაუტიეს, მაგრამ არაფერი არ გამოუვიდათ რა. ერთადერთი ამ თამაშში აი თავიდანვე რაც იყო რომ რისცის მეშინოდა, ანუ ვიცოდი რა ეს დამაჯერებლად მოვიგებდით პრინციპში რა. უმრავლესად ერთადერთი რისცის მეშინოდა იყო ჩვენი ზედმეტი ემოციურობის და რაღაც მომენტში ეს იყო რა, ეს რაღაცა გაბრაზებები და ერთ თავს მერტყმები და რა აუჩი გადაგდებები და ხელის ყრები და სხვაჭორეს ერთი მომენტი იყო, იმასაც მეორე ტაიმში კაი დიდი ჩხუბი რო აწყდა და ჩვენი კაპიტანის რო გააგდეს ბუკავნო ფეხი რა შემდეგ მერე ხელის კრეს ბუკასთან მერე მთელი ჩოჭო 얘ట్లా და ეგეთის მეშნო და ანუ ბარაც რა მარა ნუ გადავჭეთ და თან მეტნაკლებად მაიცვა კონტროლს დემოციები და აი მაგდროს ყველა რო ჩხუბობდა მანდიყო ერთი აი სასწაული მომენტი რომ ჩვენი ფრთის და იმათი ფრთის თავაშია სტორტი და ნინიაშვილი რომლების ალბათ ერთ-ერთი საუკეთესოები არიან თავის ნაკრებში თუ საუკეთესოები არა ერთმანეს გადაეხვივნენ ხო ანუ ისინი ჩხუბობდნენ მაგრამ გიფია მე სხვათაჩი თუ ვერ მოჭერდი და იმენა ეგ ის როგორ მოჭერდი ნახედა მოჭრი დავდებ ხო ანუ ასენი აქ თაპის ლიწყომი და ასენი აქ ეხვევია ნი ძალიან ხუტებია. სააკა ისადაა ხავი, ხაექს ხაჭერს იმან დადო, რა ქვია, ერთ-ერთი რლანდიელი ანალიტიკოსი არის, ვიდევებს მაგას აკეთებს ტვიტერზე და მაგან დადო პირველად მომნახემ. ძალიან ბევრი მა წაიყო რა, სასაცილო მომენტი იყო ნამდვილად. კი, ნუ პირში გამოვყოთ თი დააცოს, დანახე ინახა ის პრობლემები, რაც სოფლიოზე ხელი შეგუშალა. აუტი თვითონს ბოლ თავში გამოხოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს როგორც ხდება და სცენია, რა თქმა უნდა, შანსი არა რაღაც ჩავდა არ მოقصდა. აუტები ცუდი იყო, პირდაპირ შე მეეთქواس. 4-5 აუტი და кардаმის როცა გიხტებოდნენ, სერიოზული პრობლემაა конда полуთვის ауტები ცუდი იყო ასევე ნუ და კიდე აი რაც ნუ ბოლო წლებია პრობლემა და ეხაც იგივე ჩანს 15-იან ზონაში თითოეულ ზონაში ჩვენი ნაკრები ვერ შეჩქოვს რა კარგად ერთი მაგზენდება რომ ატაფციონ მომიცა ცოტა რაღაც ისეთი აი წამლიკავი დაწყმა რაც კონტაქტი გვაგდებენ რა უკან რა პორტუგალიაში სამთამაშიც უკან გვაგდებდა რა და მე როკი ხაზი ცდილობდი რაღაცას გაკეთებას რა ის რა მინდა აი დავინახო უბრალოდ მარტივი დელო მიარტყი მიშეჩქვე მიარტყი მიშეჩქვე და ვიღაცა პოზ გასათელ დადო ერთი ესეთ ლეოს ვისურვებდი მინდა რომ აი ჩვენი ზალა იყოს აიცაა სამწუხაროდ ისევ არ ჩეს რა. ხო, მეც აუტში დაგეთახვევი. განსაკუთრებით ერთი მომენტი იყო რომ ეს ყველაზე მეტად არ მომეწონა, ეს რაღაცო შევიკარეთ და მოლაპარაკებები კონდა შეერკიდება და თავისფალე მოგცა გაჭიადორებისთვის. ეგ იყო რაღაცა ძალიან გამაბრაზებელი ჩემთვის რა, მაგრამ მეტნაკლება აუტი მაინ ფუნქციონირა მაინ სამთამაში საერთო ჯამში უბრალოდ წუნი კონდა მას თუ ისე პოტა. 4-5 აუტი წავაგე. ხო, გონი 4 რა, ანუ 1-2-ს რა ვაგდებ, ნახდა და ვახსოვს და 1 S იყო რბელს თავისფალე ვიცა. აუტი არ იყო ესეკა. აი და მის გარდა კიდე რაღაცა сценებით დაგვემართა. 10 ნომრებიც ვერ გადავგავთ, ауჩი ბურთი ხომ რა. ესეც რაღაცა მე რამდენჯერ გამოურდა და ამ თამაში ორба სხვა და სხვა თამადა ვერვა გააკეთა იგივე რა თედოვას და მან კავამაც და ეგეც უბრალოდ მენიშნა თვალში, მაგრამ ნუ, ამის გარდა ეხა რაღაცა ძალიან ტიტი და არ ვიცი რა წო რა. ანუ ყველამ კარგად ერთობა შეთქვის, ალბევრი მოთამაშე იყო კარგი და ზოგადად თამაშის დონე საკმაო მაღალი იყო ჩვენი გუნდის ან პირველი თამაშის მე ხა გერმანიას რო ვიხსენებ ეს ეს პინალში პორტუგალიას ამ ესე დამაჯერებლად მოუგო. ბევრი კრიტიკას ვერ ეთყვი რა და პირიქით მიხარია და მინა შევაქორო. აი ბოლო ხუთი თამაში საკმაოდ წინ წავედით რა. ხო, ყველა კარგად ვითამაშობენ და გეთახმები, ჩვენც სულად ვითამაშა მატყავამ, ერთ მშვენოვნად და ნუ დისტანციაზე უკვეაც დისტანცია იზრდება თამაშების აუდიტორი ბატულობს. ნუ შანს რო პრობლემები აქვს რა დაगेზვაში, ამას ვიჩვლით, ხო, ფეხბურთში შანსი არა თითმის თამაში არა რო ერთი დაقمაიც ვერ გადაიტანო საუჩი, ექს უხდება, მართვაში პრობლემები ხონდა, ნუ მოკეთეს პრობლემ ჩანს რა კარგახანია უკვე და ასე ვიტყოდი უკვე თედო იცხეს მის შეწუხებას იმიტომ რომ თედო უკვე თავშენ კარგად გამოდის ანუ ეგრო კონკურენცია 10 ნომერზე მე პირადად ძალიან მომწონს და იმედი მაქვს მაგის რომ ერთმანეთს წინა გაწევენ ამით რა ხო ნუ ფაქტია უნდა მოინდომოს ახლა მათ კონტორი თედო თოსი გააგზელა ამ უაგდეს აცნობებს მე სხვა თამაშების არ მომწონა კიდე ჯავახიას თამაში არიყო ესე ტი აქტიური პირველ სამ თამაშში ბევრად უფრო კარგად ჩანდა ვიდრე თამაზერები არ ყოფილა სხვა ჩერის კარკაძეზე ვერ ვიტყვი ზოდი თამაში თქო მაგრამ ის არის ყო ესეთი აქტიური როგორც პირველი 4 თამაში გამოყავი შეცდომა ეს დაგეთახვდა ფინალში ეგეთი აქტიური ვერ იყო მაგრამ ნუ აი ძახაც მოუწიათ თამაში ბოლოს წუსე გაჭიმეთ აი გაგცევა რაღაცა თავი დადო რა ასე ვთქვა აქტიური პასიური იყო შედარებით კი ანუ როგორც ვთქვა ცუდი თამაში არქონია ნამდვილად არქონია ცუდი თამაში როგორც მიმაჩვია პირველი 4 თამაში იმ დონეზე არის თამაში უბრალოდ თორე ცუდი თამაშია უბრალოდ ვერ ვიტყოდი აი ჯავახიასაც შეხება ეს ჯავახიასი ზოგადად მე მე ვიტყოდი რომ ეს სამთამაში პრობლემაა მაგრამ ზოგადად რა ტიპი შეცდომებიც მაგან დაუშვა პორტუგალიას აი სამ ტიპის შეცდომა მას ახასიათებს, ანუ ეს ის კი არ იყო რომ რაღაცა თქვა ერთი თამაში არ წაუვიდა რაღაცა სიტყვა ისე შეცდომა უვიდა რა წარმოდის ხოლმე. ანუ ზგავსი ტიპის ახ დაკარგები და ის მას ახასიათებს. ანუ ცოტა მეტი სტაბილობა ჭირდება, ესე ვთქვათ, ამ მეტის დამაჯერებელი თამაში. ხო, კიდე ერთ თამაშშიც დაうまტე, ვერ ვიტყვი რომ ესე ძულადი თამაშია, მაგრამ ჩემეთ როგორცmodelVersionა, უფრო საინტერესოა იმmodelVersionა რა საუბიცი? მერე მინდა შევეხო გიორგი კვესალაძეს რა, ანუ მის შეცდომას როცა დაكيدებული ბურთზე, ესე ვთქვა, ნუ ელემენტარულ რა თქმა უნდა, რომელიც სიტუაცი არტე ისმარო დაკიდა ხო ვუცასასწავლებს როგარჩუკა ტელი პორტუგალია აფსაითშია ჩარჩენილი აქ არის სარიელი სივცე ნუ რა ვიცი ან ტექნიკური ლოგოი იქნება და ამ ლელო თუ არ ძალიან დიდი შესაძები იქნება და მაგრამ მანდ ხად შეხედე რუსია საქმე ან უკვე ეს რაც ხდება არ მინდა დავიდეს კონკრეტულად ერთ მომთამაშის სახეზე და გვარზე რა ეს არის ქართული რაგვის პრობლემა ანუ შეხედე 13 ნომერი აი მე ვიტყვი რომ ვალდებულია მან ბურთი აიღოს და იქნას საქმე თვითონ შეכנס მანდ სხვა ვარიანტი არ არსებობს 100-დან 100 თხოში 13 ნომერმა ასეთ კეთილ მომენტში ურთიერთ უნდა დაიჭიოს და მომენტი გააკეთოს. მან არ არსებო სხვა ვარიანტი და ეს ხდება, არ ვიცი რა, ანუ მე ვიტყოდი ეს არის ანუ ყველასთვის ბრალი კი არა, ეს არის მე ვიტყოდი ქართული სამერმოს ყველას ბრალია შემილია თქვა რა. ჰო, გეთანხმები რომ მაქფროს სკოლა ძალიან გასამთარებელი გვაქვს. ორი ვარიანტია, მოდი, ერთი ვარიანტია, რომ არიან, თქვა, არის სხვა არის სხვა 13 ნომერებიც და პოტენციური 13 ნომრები და თქვა, თიმათ არ მიცეს შანსი, თქვა, რომ გაუწიონ ყველას კონკურენცია. მეორე ვარიანტია, რომ მასლო ობიექტურად საკუთეს გიორგი, ხო ასეც არის, ალბათ მე ვთვლიო, საერთოდ ჯამში ალბათ პაი მოსაუკეთესოა. ნაც, ხო ეგრე ვთვლი რა, იმიტომ რომ ხა მაისაშვილ მარუ ათამაშია ენდო და შეიძლება ვთქვა თაზი ჩოლი იყო და ათამაშებდა ეგ ერთია. მაგრამ ხა მოვიდა કોოქრელი ახალი მცვნელი და ხუთი თამაშია ის უკესალაძე უყენია სულ. ხო და შესაბამისად ვერ იტყვი ესე რომ ვიღაცა უკეთესია. თუნდაც ისო ორ წეცად გოსტერში იყო, ხო? თუნდაც ანუ მაინც უფრო მე იმისケ ვიხレბი, რა თქმა უნდა ის ალბათ საუკეთესო ამ პოზიციაზე. ხო და ხა ეს ხო ყველა მცვნელს, ეს არის ყველა მცვნის პრობლემა, ქართული რაგს პრობლემა. მა რა ვიცი თუ გინდა რა نيكოს ხო ხულიგანაში ბავშვი დავარდიშებდა نيكოს ბრალიც არ აი ყველას ბრალია საერთოდ იმიტომ რომ არა რა ის შეიძლება ახლა ვერ მოთხოვთ ხარდს სამენდოსო იყავი რა ვიცი ხა ფიჯელივი 13 ნომერი ან სამუელივი თან ზანდელივი ხო მაგრამ გამიჯერეთ ახლა მან ნებისმიერი პორტუგალიელი ხო 10-დან 12-ს დაგიდებდა ნებისმიერ რა ვიცი ბეტანკური გინდა ლიმა ყოფილი იყო გინდა აფელტონი ყოფილი იყო გინდა მარტა ყოფილი იყო აი 1 7 8-კაც ჩამოთვლი პორტუგალიას რომელიც მან უეჭველი ლუთი დაასრულებდა უეჭველი ხო მაგაში გეთახვე რომ ან ხრიવાનું ეგეთ რაღაცეებში გვაკლია აშკარად კლასი რა და ეგ ბევრ ამეზე მეტ ყოველს რო თქვა თი 10 ნომრებს გასდაგუჭირს აი რაც ხელის ტექნიკა პას ტექნიკა ეგეთ რაღაცეებში არის დეტალების რაშიც სამწუხაროდ ვერ ვერ მივართ წინ ესე რა მასიურად რო შეხედო და ეგ არ ვიცი ხო დიდი პრობლემა მაგაში რაც თავში თქვი მანდას დაგეთახვები რო კვეზელაძეს არ ხონია ცუდი თამაში ორი მომენტი იყო მაგორ მომენტს თუ დაივიწყებს საკმაოდ კარგი თამაში ხონდა უბრალოდ ხა ეს ორი მომენტი მომხეშეცდომაა მომხეშეცდომა გეთქვი რატო თუნდაც და დამთავრდა თამაში თელი გუნდი რო ზეიმობდა ხო ეს იყო ცოტა ისა რა ქვია გვერდზე იყო დაწუმოდა იმ მომენტზე ფიქრობდა იმიტომ რომ شوف მოთამაშე ხო ის ხარ როგორი rame ის ხარ ertia შენ რო კარგად ვითამაშე კი ბატონო მართლა ხონდა კარგი ეპიზოდები მაგრამ მეორე არის ახლა ის როგორი rame სათქო იმის ჩახჭომ მოთამაშეს შენ ის ვერ გააკეთე რაც უშოოდgewale ხა 13 ნომერობა მაგ სიტუაციაში თუ ანუ როდის უნდა ივარგო 13-ვა თუ მასეთ მომენტში ვერ ივარგე ხო მანში ხა ბურჯვა ვერ იმასკნა სხვა და ხარ ხო ბურჯვა შევა რაც შეინარჩოს აი ჯახმა ბურჯვაც უნდა დაიჭირო ესეთი მასეთი და კიდებული მაგრამ ну თქვათ სიტუაციაში ხა მომენტში ნუermi იყვნოს მაგრამ ხა 13-ს кай გაგცევა რაღაცა უაღებას უთხა кай გაგცევა პასი რაღაცა უნდა გაიკეთებია მანდ უეჭველი ხო მე გმენს მახსოვს ეგ მომენტო გორჯეइदგამ გაიქნა მათ ალბათ ვიდეო ნანახე ბუკამ შარიკაძემ სხვა შეიძლება ძალიან кай გააკეთა რომ გულშემონკურები ვიყავი ჩასული ნოიდანთან ახლოს ჯებირთან და თვითონ დაუძახა ყველა მოთამაშეს ჩვენთან მოვიდა და იქ აწიათას კიდევ ერთხელ რა და ანუ ჩვენ ყველა ჩანვარ კაჩი ეს უკან მოთამაშების ყველა ეკარიან და ყესალაძე არ ჩანს და იქითიດგა ცალკე და მართლა ჩამოტიროდა ანუ რაღაც რა გასხურს სახე თავიდან გაუხარდა რა თქმა უნდა მაგრამ მე მეღონიმარშა მაგ მომენტზე ფიქრობდა რა სხვა შეიძლება მე დაუძახე და ჩენი 313-ის ძმა რა ქვია მარიამ ხუნწარიაზე ვუთხარ რომ შენ ყველაზე დიდი გულ შემატყველია თქო და გაიხადა მაიკა და აჩუქა ეგრევე და აი მარიამი იყო უბედნიერესი სამი დღე გახარებული დადიოდა პარასში რა სხვა შეიძლება მე ესე მოხდა რომ იმაზე აღმოჩნდა თქუია მე რა გავაგზავნე მაგისტრიაში, მაგრამ მესამე თემებზე აღმუშვით მოتماشებთან ერთად და იქაც არ ერთობოდა. იქაც ჩამოტიროდა სახე რა და ანუ რაღაცა ძალიან დაასვა. და ხი მაგდა. რა თქო, ანუ არ ვიცი, ყოველ სველი აუყანონ ან რაღაცა ფსიქოლოგიი ანუ. ხო, აი, არ ვიცი, საინტერესოა ზოგადად ანუ რისიბრალია, იმიტომ რომ არის ხო რაღაც სიტუაციებში დომინანტურია, რაღაცა დააცვაში იმაში, ანუ. ხა, ბევრი ჯერ იყო რა, უკან გადააუყნა. ხო, დომინანან უშოუდების გააკეთა რაღაც ანუ, არის სიტუაციები, რაღაც დადგა დომინანტურია და რაღაც ისეთი რაღაცები მოკეთ მოძნო, აი, მოკეთეს რა კარგიმულ თქვა და ხა ესეთი მოთამაშები გამოვარჩიოთ. მე გამოვარჩიე ძალიან გამიხარდა ალვანიას კარგი თამაში, იმიტომ რომ შემოვიდა ძალიან აქტიურად შემოვიდა და ესე კარგადს გამიმდა შემოსულა. არ მახსოვს ალანია და მეგონი პირველი ესე დასთქვია, შეიძლება ნუ ქმედება ამ თამაში კონაკრე. ხო ანა ის რომ გაჭრა ხაზი და ბოჭვიდან მოხტა და წაიღო ბურთი და ტაბუცაძეს პასე გაუკეთა და შემდეგ ტაბუცაძემ დაასრულა. ეგ იყო რაღაცა ძალიან კარგა გაკეთებული ყოველფერი საერთოდ რა. და ეგ იყო მართლა ესეთი საोत्სარი მომენტი ца карगात შესრულებული მომენტი ძალიან. ხეს მეორე რო კარგად მიყვა და უბრალოდ გაიხსალ ლელოში და დაამიწა რა თქმა უნდა ეგეც კარგი არის, მაგრამ აი ეს პირველი მომენტი როდესაც სტაბუცაძის ლელო შეუქნა, ძალიან გამოსარჩე მომენტი იყო და მაგის გარდაც მშვენიერი თამაში კონდა ზოგადად რა. იბატონო, ну ძალიან კარგი იყო ისო ბუკა, ძალიან საიმედო და მოკეთ თელტუნის მაგადი თან ხო, აი ეგ მაგეს თქვა იმდოდა, მეც ყველაფერს საიმედო იყო და ხუთივე თამაში ყოველ ჯერზე ვახსენებთ როგორც ერთ-ერთ ყველაზე კარგ მომთამაშეს რა. ჩემთვის ეს არის ტურნეი ხო კი იმიტომ რომ SSI მე დოდ ითამაშოს ესე რაღაცა დამაჯერებლად ესე სტაბილურად არ არის მარტივი ან ბურთი არ დავარნია მგონი თხუთ ხუთი თამაში და ბოჭო არ გაუფუჭებია და სუ დამაჯერებლად და კარგად მიქონდა ბურთი წინ და ხა მეტი მას ჩვენ ნაკრებში არ მოეთხובה რაც მოეთხובה ძალიან კარგად აკეთებს ყველა ფერცხით კარგად თამაში და ჰაერში ფრენა და რაღაცა ხარ ვიცი 50 მეტრიანი پاسები მას არ მოეთხובה რაც მოეთხובה ყველა ფერს იდეალურად აკეთებს და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია არა, როდესაც მოგეთხოვება ისრო ბურთი წაიღო, შებოჭო, შეინარჩუნო და ეგეთ რაღაცებს სულ საიმედოდ და კარგად აკეთებ, ძველ პერიოდზე არის, ფრენალისტვისაც და ნაკრებვისაც ძალიან დიდი პლაცტარმი რო შემდეგ რაღაცა კარგად გააკეთო რა და კი, რაცა შეიძლება ხარ இმაში, ძიერი ხო შევა არისო ძალიან პროფესიონალ მომთამაში ხო, მაგრამ რა რა აღში ნიბის ეს პოზიციაში, სხვა პროფესიაში, შობია თქო, ის რაღაცა, ის ბეისიკები იცოდი შენ இმაში იყო ძალიან მაგარი იმ შენში რაც შენ იცი ვიდრე სიტყვაზე რაღაცა იწოდე 50 რაღაცა და 50 რაღაცა საშუალოდონზე ო ანუ ის ბოკამ რაც ისის წაგება რაც სვაში ბოჭვა რაც შეგნული პასებიდან სამგულთ კარგი აქვს რა ეგ დაამუღა მე რაც ბოლო ხუთ წელს და ნუ კონ თავი საქმეს მოკეთე ხა რაც ევალება და რასთვის მოთამაშე ძალიმ პიმად დაკეთებს და ნიშნავთ ამ პონზე ერთი საუკესო იყო ჯალა იყო ძალიან კარგი ჯალა კი იყო შერკინებიდან კარგად მიქონა ბურთები და მგონი საუკეთესო მოთამაშე ეგ და ასახის გე და ბავშვნაში მოკლავკაი. კი, ბაბუნაშვილი. ანუ ძალიან საინტერესო და მაგანაცა ის ხუთი თამაში ყოლა კარგადი თამაშია და მისა გამორჩევაც მინდა. რაღაცა კარგად დაიღობურთები ინტერვალში კარგად მიქონდა და მოკლედა რაღაცა საინტერესო მეორე ხაზელია და კიდევ ერთხელ გავიმეორე რომ ამბი ცოტა მეტისი მაღლე და ძალიან მაღალ დონეზე თამაშებდა ეგრო მგონი. ნახოთ ეხლა რა კიდე უმატებს და უმატებს და ფაქტია რომ ეხლა ქოქრილსთვის უკვე ის ფაქტი საინტერესო თამაშია. იმიტომ რომ ეხლა აბსოლუტურად ყველა სპორტში წნელის მოქმედება არის აბსოლუტურად პროგნოზირებადი და ყველა მოგვკენდეს ერთი პრინციპით. სანამ ეს მოგებებია არის და ჩავარ ნარი იქნება, აბუნაშური უკვე მეცვის ციფრადი მოთამაშეა. ხო, მეცველი რომ შემდეგ თამაშვის თანაც არ უნდა იყოს, ზირითაჩი დაიწყებს. კი, მინც არ უნდა დაბრუნდეს ახლა. პარალელ არ იწולה ეს მოგებო შემოგდგმები, ეს არ იწולה რა. ხო, თან ყველა თამაშის აი მედოდი თამაშია. ნუ ეხა მეორეს გვერძეს ჩაჩაინძეს და უყენებენ თუ ჯაიანს თუ ჯავახიას თუ კავკაზელს თუ ვის იქნება, ეს უკვე სხვა თემაა, მაგრამ ა. მოპოვებული აქვს რა, ეს ნომერი ზურგზე და ეხა სხვამ უნდა წაართვას. ხომ ნა წაართვას ზუსტად ანუ ჯავახია შემოვიდა ჯავახია ჯავახი კი არა ჩაჩანინдзе შემოვიდა მეორე ტაიმში და რაც ვთქვა ბაბონაშულის ვერა აქვს ისევ და ისევ სიმაღლეს და კიდურების გამო ჩაჩანინдзе მდიალურად შეასრულა აი მოლირო გადაშალა ესე და მოკიდა და ჩაშალა გრძელი კიდურების გამო ხა მაგას ბაბონაშული ვერ აკეთებს იმიტომ რომ არ არის მაქსიმალეს მოთამაშეობა მ მაგრამ габаритები ხო ბევრ რამეს აკეთებს ძალიან კარგად და ხა ვთქვათ იქ ჩაჩანინдзе თუ იქნებოდაquel شيء ეს და ერთმანეთს დაბალანსებენ შენიერი იქნება რა პირველი ხაზი კარგად მიეწვის შეცოზე მამაიაშვილი კარგი იყო ვიცითადები. ო ძალეკეს მაგათვა და თავისთავად გააკეთეთ ხა ესентиმიცოლა ისვიათია. ხო, ოფციონურად ბურთიც ამოغლით და როგორც მახსოვს. აა ხო, ამოغლით ვიყინ და თამაში რაც შეგვიეთქვა, რომ რა იყო სწოვობა. რამს თავი ამ დაცოში კარგი თამაში კიდე დაემატა ის, რომ შემდეგი ბურთი ამოغლით და ჯარიმამო მოიპოვეთ. ეს ახლა რა თქმა უნდა კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო და ეს ჯარიმები გამოიყენეთ. მოკე ბევრი ჯარიმა მიიღეთ აი შეკინებისში დავა ჯარიმეთი, მათ შეკინებისში დავა ჯარიმეთ. რაკები მოغლით. ეს 3-4 ჯერ მოغლით რაკები და უკვე გურთი შენია. რა იყო თამაში ყო ძალიან ესე კარგად დაგეგმილი, სასწრაფო შტაბის და თამაშების მიერაც და ეს ყველაფერს რაღაცა გეგმაზომიერად კარგად მიუყევით. ბევრჯერ თქვათ იქა ჩქარი შემოგდებები კონდან ინიაშულს დაवलेბა ხონა აშკარა და თამაში. და აი, ყველაფერ ვიცოდით მეთოდურად მოგეთ ძალიან. ან თუნდაც პირველ ტაიმში მიუხედავდით იმისა რომ ლელო ვერ დავდეთ, ხო? რამდენჯერაც გადაავედით, იმ დენჯერ ჯარიმა გავიტანეთ. ან კარში ურტყით ჯარიმები, ქულები ავიღეთ და ნუ მეორე მეორე ტაიმში გავბერეთ მაგის ანაცულოთ. მანამდე შევიკვედით რაღაცა პლასტარმი, რაღაცა ბალისში რომ თულელოს დაგვიდეთ მაინც ყოფილიყავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან მეთოდურა და კარგად მოუგეთ და ეს მომეწონა რომ ვიცოდი როდესაც უნდა გვერდყა қарში ვიცოდით როდესაც უნდა მოვთამაშალ ლელოზე და ეს გრძნობა თამაშის კარგი იყო რა მოთამაშების მიერ ნინიაშვილი ზო ვთქვა მაინც და ისე არ ჩანდა მაგრამ ის მაინც კარგი იყო რა თვის ეპიზოდებში მე მგონი ერთ თულ ყოფილი არიყო თვის თავით რაღაცა ამიტომ დაღლიც მაგაც მე ვიღაცები ზო ჩუჩუო თორე დაღლილები თვით იყო მარა ნუ შეიძლება მაგალი კლასი აქვს რომ მაინც გააკეთა მე ანუ მე მაგეს თქვა მინდოდა როგორ ვთქვა ცუდა თამაში თქვა ნამდვილად და პერექს ვიტყო რომ კარგად თამაშია რა руминеттан შედარებით თითქოს უდიდი თამაში ხონდა აი მაგასტუშია და არი ფემდო ის რაღაცა ყველა ფირშუა წერტილი ეგ იყო და აქ ძალიან ბევრჯერ გაჭრან ხაზი ნიხევ რა გაატანა თარგიパスები გაატანო ყველგანი აქტიური ჰაერში იყო ძალიან დამაჯერებელი ანუ ძალიან კარგი თამაში ხონდა რეალურად რო შეხედო როგორც ერთ მოთამაშეს ძალიან კარგი თამაში ხონდა უბრალოდ ეხა ის რო ვებფის წყავოს ან ეწოდე და ცალკე არიო ამ თამაში ეგრე არ ყოა ეხა იყო ისა ხო ხო აი ხა კარგი მოთამაშე იყო და სხვების კარგი იყვნენ და რაღაც გუნდურად იყო რა უფრო კარგი და ნინიაშოც შემიაძი ძალიან კარგი თამაში ყოფილა. ანუ ამ თამაში რომ იმას შეედარებინათ არ მომი. არ ვიცი, ეგ შეიძლება ძლიერი მხარი არის შედარებები. ხო, პენსიონერები მე ხის ტაუსთან და ასე შემდეგ შენი ისარი და არ ჩავეჭრა. ნუ ტაბუცაძე თქვა და უცებ ბომბარდირი გახდა ორი გოიტან ეხაც შვიდი ჯამში და ხო, ნუ არ ვიცი ხო ლელოები ძალიან ბევრი დაუგროვდა ხო ჩახავ. ჰე, ლელოებს دەებს, ანუ ხო რა თქონდა ის პრობლემები რაღაცები რჩება რაც აქვს, ნუ არი რაღაც ის რაც არ აქვს ძლიერი მხარი, მაგრამ აი იუეს ვიტყვი რასაც ბუკა. ის რაღაც ძლიერი მხარი აქვს იმას კეი ხოე ხარაი მიყოლაზე იქ არის რო გაჭრის ხას ყველა مينს რო ექუნა გაიქცეს ცოტა ტაბუცაძეს კენაკ ტაბუცაძე ამოკაჩავს და ეწევა ასმინцам გაიქცევა დაგიდებს და მაგებს იდეალურად ასრულებს შესაბამისადაც აქვს ამდენი ლელო თორე ხა ქართულ ფრტას მიახლოებული არა ძალიან ანუ ძალიან მაღალი მაჩვენებელია 29 თამაშуდა 17 თუ როგორ არის ძალიან მაღალი მაჩვენებელია თუნდაც იყოს აგويرო ჩემპიონი საოცარი შედეგია 22 თამაში თუ რაღაცაა დასადებული 29 ძალიან ბევრი ხა ნუ ალბათ თქვათ, მაინცო თედოზი კაი არო, ანუ კულში ცუდი პერიოდია, მოკეთო ერთი წე წ და ნახევარი ძალიან ცუდი ქონდა და ბოლოს თამაში მომიცვა. მე უხედავად იმისა რომ უთამაშებელია, მაინც დამაჯერებელია ཅერთვის და თუ თამაშები ექნება კიდე მოუმატებს მეგრემჯერა რა. აი ძალიან კაი მომენტი ქონდა ეს ალანის ლელოზე, კარგად დაინახა რაღაცა, ძიმემო თამაში იყო გაჭრა ხაზი და ელო და შეუტრიალა. იდეალური თამაში და სხვა კაი მომენტებიც ქონდა, დაცვაში აქტიურობა და ასე შემდეგ ხარ. ერთი ვერ გატანილი მას თუ გადავა. აი თა გაცხობდეს ეთყობა ანუ რომ თახასიეთ ზია და ისი თამაში და სპანдера შუიც გამოყო თ ისე ვთქვათ ახამდედა დებიუტანტი არისო ის ნაკრებში მაგრამ ნუ ფაქტიოდ ეხა ასაცクイ ესე რომ დამკვიდრდა ზეითად რაღაცა ეხა ეს იყო მისი პირველი ტურნირი ხო და კარგი იყოს այդ თამაშში, მას ქონდა ძალიან კარგი ტურნირი და მოკლედ შევიდა რა კონკურენციაში. ახლა ნუ მესამე ხარში მოგეხსენებათ, თეთეთ ყველაზე ძლიმო შესაძებელია ქადგილი, ბერლი ლეგიონერია, კარგი ლეგიონერები თან და ამიტომ აღშენებს ეს ბიჭი რო იბზვის და ხედავთ რო ქოქის მოწონს. ხო თან 6-ზე ათამაშებს. აუલ્ტი მოთამაშია და ისევ როგორც კარგაძე, შეფოთაშორ ისტაგრამზე უნდა ხები ბექა გორგაძედან ფრანგული გამოცემა, პასკალობ ჟენისთან და ბექა გორგაძესთან იყო პატარა ბლიც ინტერვიუები და რაღაცა სახალისო კითხვებს უსვამდნენ და ვინალიო წნელი საყვალე მოთამაშეობდა ბექა გორგ კარკაძეო რა ანუ ნუ ის მომპელიეშეთ ადიყვენ თვითონ როგორც მე ვიცი კარკაძე ძალიან იმედლიერება ხოქისო მომპელიედან რომ ბევრი ამასწავლაო ძალიანო ნუ ის ყვაჭი იყო თვითონ ხოქოქლი და თან თანალ მომსრო არის ესე ხო რაღაცა ხო ანუ შევა გაუგესეთ მეც და მიიღონ დობა და ოკე თუ კარგი თუ მივიკონტა დანარჩენი ახლა ვნახოთ ანუ კიდე არის რამე რა გვერონებიც ალბათ შეუძია რომ შესაძ შესაძ დასკებს კარკაძეერება ეს მე უკვე საფულში გამუშტება ხო კე იმედი მაქვს ახალსახეებს ნახავთ რა ხო ანუ მინდა რაღაცა თოდუა ერთერჩ შემ საყვარელი მოთამაშეა, მაგრამ მინდა რო ფთაზე ვიღაცა გამოსცეს, სულაც სიტყვაზე ვიძახე რა. ახალ გასდასახე, იმიტომ რომ ხა სხვა ჩვენს მესამე ტაიმზე თოდუასაც ველაპარაკე და თვითონაც იძახს რომ არა შანსი არაა იმ სოფლიონდნენ ვღარ გავკაჩავა და ვიღაცამ უნდა ჩანაცვლო ეს ბიჭი, მაგრამ თვითონაც ხა არაპირებს დათმობას, მაგრამ სოლე მოიყვანა მიულოცოს სხვა თა შორის ბედნიერი სახე. ეგეთი ბედნიერი მე არ მინახავს. მან სხვა თა შორის ძალიან საინტერესო ის ნახე, ვიზე იყო, ესე იგი, კრუსეიდერს გამოვიצא ვიზე იყო. მოკეთ 2000 წელიწად ეს ის არის შენ კურსეიდეს ლეგენდა ანუ ნუზელანდის ნაკრებში ისეთი კარიერა არ ქონდა მაგრამ კურსეიდეში ან ბევრჯერ მოიგო სუპერაგვი და რაღაცა მაგის ინტერესსაც აკეთხი ამას წინათ ესე იგი راستდან დამოქმედება შე უც ვეტერანი ესე იგი უც ვეტერანი ხარ უკვე და ესე თქვა თუ შენ გურში მაგველი და რაღაცა თქვა მოწოდებული ხისკერო ხო ისე ძაციცხა მე ჩამო ხო ანუ რომ თქვა წახვიდე ხო და ახსოვყარია ნახაც დაუთუქსა და მან ნახсна ძალიან კარგად ანუ როგორი ხდება ეს რომ მოვიდნენ ეს ახალებიჭებიო ხო მეო შენ ყველაფერს გასწავლეო აჰა ყველა საიდუმკე თუ რაც მე ვიციო ყველაფერს გაგა ვიარებ ცონდას ისო მაგამ ეხლა ესო სპორტიაო და ხა ეს მე ჩემინები თო მე შენ არ გის არ დაგითმობო ნუ ეგრეც არის ხო თან ჩი ეხლა როგორც ვეტეანი მურაგბიუდა როგორც ჩემ دوسო მე ვიღაცა მასწავლაო რომ მომედი ახლა გაზარო ვიყავიო და მე ვიღე მისგან ცონდაო და მეცო აუცება თო ხელჩებ ცონდას გავცემო როგორ დათ მარა ეხლა ესე არ არის ეხლა მე ავდგე და უბრალოდ იგივე თოდუაზ ეხლა კი ბატონო ეს ბიჭი შევარ ითხოვს ხალხი თუნდაც რა ცე აი ახალი გამოწავთ რაც მარა კი ბატონო იქ გაწმული ეხლა დაუზიაებს ყველა ცონდას რაღაცა მარა ახალი მის მოა უნდა აჯობს მოკეთე ვკოთ. ხო, კი, ანუ რა არის, ხალხს აქვს ზოგადად რაღაცა სიახლის მოყარულები ვართ და რაღაცა იმედი გვაქვს ის რომ აი, მეღაც ამის მაგივრად ვინმე უკეთ ითამაშებს. ეს ყოველ წესი არ არის სამწუხაროდ. გამოკითხო რომ დავდე, უნდა ითამაშოს ფინალში თქო რა. ყველაზე მე კონდა ხორბელაძეს. ხო. ხორბალაძეს ლელოში აქვს ნათამაშები და სხვა პოზიციაზე არ აქვს ნათამაშები. მეც დიდი იმედი მაქვს თვითონ თოდუას მოსთქო რომ კარგი ბიჭები მოდიანო და იმედი მაქვს რომ ისეთ ზონეზე ითამაშებენ რომ თქვა თოდუასაც დაჭtildeლავენ და ასე შემდეგ. მარა რეალურად ეხა ხომატოსავატებელი აქვს, არაფერი არ აქვს დაფკიცებელი. ან იმის გარდა რაღაცა 20 წлавდელებს აქვს სათამაშები თქვა ხორბალაძეს. რეალურად არიცი რა შეუულია და როგორ ითამაშებს, მარა რა სიახლე გინდა უბრალოდ იმედი გაქრო უკეთ ითამაშებს, თორე ხა არ არის ხელობა მზად და უნდა წართოს, უნდა მოემზადოს. დარწმუნებული ვარ და დიდი იმედი მაქვს მეც რომ ორ წელში იქნება ხორბალაძემ დონეზე რომ თოდუა დაანებებს კარიერას და სხვა ხორბალძეს იმით ვიძახე რომ გამოკეთვაში მოგაიმარჯვებს უბრალოდ 12 არა ცირეკიძეი არის, სხვა ბიჭები არიან და ვნახოთ რა. უნდა მოიპოვონ წართვან თოდუას ფორმა თავის თარდათმოს და თოდუაზე არ არის აქ მარტო საუბარი უბრალოდ მაგალითი არის თორე ყველა მოთამაშეს ეგრე არის რომ უნდა წართვ ფორმა ვეტერანზმი გინდა თუ ის იყოს რა ქვია რა ხალგაზ და თავის და არ უნდა კეთობოს ხო პორტუგალიაზეც ხო თქვათ ეს სიტყვა, ნუ თამაში მე ინტერვიუ იყო აპოტთან. პირდაპირ თქვა, რომ ნუ ესე არ გამოვა, რა თქმა უნდა, ვერაფერი ვერ, ანუ რაც შეიძლება ივარდეს, თქო, კარგი მოზადება გავიარეთ ძალიანო და რაც შეიძლება ჭაფიკებული ქონდა ვერაფერი ვერ გავაკეთეთო საერთოდო და რა თქმა უნდა, ხა ინდონეზიაო, საყდოსდონის გუნდიო ამას ვერ გაატຽფსო და ნუ გაუძალე ძალიან ძალიან უკვე იყო რა თქმა უნდა, ხა ესე თუ როცა შენი კაჩები თქვათ, რომ ესე შეგავიწროვე და რაღაცა ხა ესე ამოთ შეიძლება წაიღოთ, მაგრამ ხა ეს დაგერცხოთ წააიღებ. უკვე ვთქვათ დაوادუმეთ რა მეურამ ხრო ბუკა ძალიან ბედნიერი იყო რაი როგორც უნდა და რომ მოიგო, ისე მოიგო ეს თამაში რა. ეგეთ ინტერვიუც მიმიცარო, რომ როდის მოიგეთ ეს თამაში, რა რას ფიქრობო? აი ეგეთ ხება თან ეს ფრანჩესკო ვინც ჩამოρθა ინტერვიუ პორტუგალიელია და აი ესე დაფიქსდა, დაფიქსდა, დაფიქსდა და 6 თვით წინო რა. მაშინ მოვიგეთ თამაში, რაი ფრის მეreo უკვე ამ თამაშისთვის რაღაც ხრივე ემზადებოდნენ რა. ისე მოვიგოთ კმაყოფილი ვიყოთ და მეც კმაყოფილი ვიყავე. და ანუ ესე რაღაცა რომ მინდოდა რომ დამაჯერებდ nonlocal მოგეყო, ეგრე მოვიგეთ ზუსტად. კი, კი, და მაგრამ მინდა კიდე მაგას თქვაც, იცი? თუ გახსოვს ოფლიოზზე რო გულშემატკივრობდით ტრიბუნაზე, თავიდან რაღაცა დაუჭერთ და ის ვიჯექი რაღაცა ჩვენ მიყვავდა. როგორც კი წამოვიდა და ჩვენ დაგგვეძიან და ისა შეგჭამეს ეს პორტუგალიებმა გულშემატკივრობებმა. ეხლა ამ თამაშზეც თავიდან რაღაც მაგარ ხო ძე იყო ეს პორტუგალია, მაგრამ აი როგორი კიკუ გამუშ და მე 100 წწვის რო უკვე ჩვენი ჯობდით რა ასკათკუ მე 100 წწზე უკვე მე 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 წწზე რაღაც უკვე ჩანდა იქ რომ უკვე ჯობდით რა და რამდენიც შובانيه რომ ეგერე მიიძინეს იმათ და ჩვენ ვთქვათ ჩვენთან ხო ჩვენთან ეგ ეგრე არის ხა ჩვენ გულ შემატკევება თავი და რაღაცა შეგიליה რომ რაცა ჩაერთო მუხტი დაદો ეგერევე რა მაგრამ თუ მოთამაშემ არ მოგწეს რაცა უკან რაცა საყვირი სალაპარაკო და შეგავსეს ისევ ენერგიით ხო შეუძლებელი არ მე ხა პორტუგალიელები მეჩუმდნენ ბოლოს დაიწეს როცა ლო დადას მაშინ გაიხარეს ხო ხო და ნუ ისევი ანუ ჩვენ გულშემატკივარი აძლევს ენერგიას მოתაماشეს მაგრამ მოתააშემ თავისი თამაში თუნდა მიცეს ის გულშემატკივარს მერე გულშემატკივარები ცეს ისე მოתააშეს და ესეც გაცემდა იდება ასე თქვა აიმა გულშემატკივრების თემაში გაგოშა არისო რა თქმა უნდა მე თავი მტკიળો და მისკდებოდა და ვერყვიროდი სანამ წამალმა არის მოქმედა და ზვიგენამდე შევაქო იმიტომ რომ მაგრადი აქტიუროდა ეხაც კი ბოხი ხმა აქ და ნუ აი ეს ჩვენი სექტორ რო რას ვარ ეკაური ტრიბონალ ზვიგენამდე დაიყვანა და ყოჩაღ ზვიგენ პოდკასტი აბრაგადისგან პოდკასტ შეცურებას ერთი პლუსი რა. ბატონო. ხო, მოკეთ ვახსენოთ ხოთ თამაშები, ეს პენტო მოუ რუმინეთს თავიდან ჩამორჩებოდა, მაგრამ მერე ხუთი ლოდ დადეს ეძიძ და მან დამთრო თამაში. ეგ იყო ერთადერთ კაი თამაში რეალურად დაძაბული შედარებით, ხო? კი, დანარჩენი ხო, ჰოლანდი უკეთ ჩანს, ძალიან კარგი გუნდია და მე ჰოლანდიზგან უკვე ოპა, მეც ველოდები ჩემი გეჯებისგან, ჰოლანდიზგან უკვე მოსოვნელია, რომ უეჭველი მოსოვნელია, რომ ისინი თან მოგხსენებათ გაიზარდა, ხო, ევროპას ან ერთი ადგილი დაემატება, ან ორი ადგილი შეგოტრეპეშა კი და იზდება რა ევროპის რაუნდები ხო და მან თ هولندا დაწნობულა უკვე ჩაებება უკვე შემდეგ წიდან მე უკვე ჩაებება ბაზოლაში ესპანეთთან და რუმინიეთთან უეჭველი შევა კონკურენციაში მე მეცagrophy რო ერთადერთი აქ ის არის რომ პორტუგალიას შოულია მოუგოს რა აქ რა არის ცირო ქვეჯგუფში არ ვიცი როგორია შემდეგ წელს მაგრამ ნუ ერთადერთი ჩვენთან არა აქ რეალური შანსი რა თორე დანარჩენ ჩვენ გარდა ყველა თან შეუულია მოგება ეგრო სახში ან რაღაცაი ოდნავ ცუდი დღე თუ აქვს მე ოკეი სამად კარგად მივდივთ ანუ ის არის საჭირო რომ თცა ერთ საშნელი დღე გქონდეს და ამაცაცაულია. არ არის დიდი შეხება, ანუ ფავორიტი არის თქვა პორტუგალია ნიდერლანდებთან, მაგრამ ისეთ ფავორიტი არ არის რომ ვერ მოუგოს ხო? ხო, თქვა კიდე რომ გავარდა პონენცი ნაკრები Holywitz-სmat bolu adgili da ikaves da kho amoa schweitsari matlaswas da savarovt schweitsariyas ragats potentsialo ai zalien susti gundi igos ak sato itsi sakmot qavt motamashie mat frangebi natsionalidan da eset ligebidan no mesam e 4 ligebidan da vigatsebi tskvat prodeor shi zipoves ragatso kho sheileba ragatsam isetskvat zalien susti gundi ari igos vagis ai galbat rogor ari itsi me schweitsari svachchers ert-ert gundis opligis svardzheze var da qopira ashidai susti iktema mar me gionob frangebis khangebi sakol sustia mara sva ragats vizaxe mand იყვნენ ოთამაშეები ჩემ გუნდში, რომლებიც ნაციონალში კონდენ ნათამაშები რამდენიმეს. მე ვחირის თქვა მინდა რომ ცოტა უკვე ასაკში იყვნენ შედარებით წასული, მაგრამ აი კარგ დონეზე რო კონდენ ნათამაშები შედარებით ხართ პროფესიონალურ დონეზე. 1-2 სხვაჭერში დაჟე პროდოურში ნათამაშები მოთამაშე იყო. და თან მეგობნები რაღაც ლუგანოს გუნდი იყო, მე 4 ადგილზე იყვნენ თურაცა რა. მწნელი ყავდათ არგენტინელი. შვეიცარია ხომ დიდარი ქვეყანაა და ხალხი ხო ჩადის? და შეიძლება მე არ ვარ ჭირშობენ პროფესიონალო, მაგრამ სხვა საკეთარიან დაკავებულები და მე რა თამაშობენ. და რა შვეიცარია არის საფრანგეთიდან აქვს საზღვარი აქვს იტალიასთან და ეს იქიდან ჩამოსული მოთამაშეები ან რაღაცა დედა რო ისყავს და იქეთერე სასული ეგეც ხში რა დაレ და აი ესე თუ კარგ ამენეჯმენტის გაწევა და selekciyas და iponian და რამდენი მე მორაგვეს დაიმატებენ საფრანგეთიდან და იტალიიდან და შეიძლება აი ესე ბუსტი მიიღოს რა და თქვათ აი ბელგიის დონესგუნდი მარტივად დადგეს სიტუაციაში და თქვათ ორი ხა ისროთ რა არა არა მაგაზე არა ხო მეგონე რა არისო რა თქვათ რაღაც 70-იანები და 80-იანები როცა აგოს და ახთებიან მე მგონი შეძლებენ მაგრამ შეიძლება ძალიან ᱥუსტი იყოს მაგრამ აქვს პოტენციალი რაღაც ხრიორო თეორიულად უშვებ რო არის ყო სუსტი გუნდი და რეკომენდაციას გავუწევდი რომ ჟორასთან გააფორმო კონტრაქტი და ჟორა მოუძებნდი არ იცი ხო ვისაც შეუលია შვეიცარიაში თამაში და წავა ვიყავ და მოთამაშე დაასრულდა მოგეთ გათამაშება ავიღეთაც გვინო და ძალიან პატარ რევანშივით და მივაჩუმეთ ხალხი და ამ ამ თემას რომ მოვაყოლო თუ დღეს პარასკევს წერთ ამ პოდკასტსა დღეს თავი თემა იყო საქართველოს კრემა, ეს თქვათ MMA-ს და ნუ ამ საბრძოლო ხელოვნების დაგვიდინა პოპრივისთან რაღაც გავსტილში, გამოიწვია ეს თქვათ UOS-ის ნაკრები თbilisiში თამაშისთვის ნოემბრის ტესტებს. ხო, რა საკაოდ ის ეს ტექსტი იყო და ცერელ პატევის სემინართქონდა, მაგრამ ესე პირდაპირ გამოწვევა ეს რაგებში არ ხდება, სუ ხდება ბოლაპარაკებები უკალ ჩამულ პარდის უკან და არ ვიცი ალბათ აი დიდი ეჭი მაქვს რომ ეს თემა ლაზდისედია იყო, იმიტომ რომ რაღაც ეგეთ რაღაცებში სუ კარგი દેებს და ხო, ამატეურის ტიპაჟია ხო და ამატეურის იაგური რაღაცა სულ ეგეთი აზრაი მოდის თავი. ესეც აი ძალიან კარგად იმუშავა, იმიტომ რომ ამდენადაც ერო ჩვენ ეს ლაპარაკა სოფლიო რაგბის სამყაროს საქართველოსო, ხო? მოხდა როდესსაც მოგვედი იტალიას, როდესსაც მოგვედი უელსს. აი ამ დონეს გამოწე ის იყო რა, გამოხმოვრება რა. ესეთი რაღაცა როდესსაც ერთი პოსტი შეგელია, ძალიან მაგარია, ძალიან კარგად თარგეთირებული ის იყო და თან დიდი ლაპარაკებალ წავიდა უელსი მა츠 გვიパス ხარო შეგეხმიანები თო და 3 წერტილი. უელსელ გულ შევატყერა ხა ზოქს მოიცოთ და ზოქს რაც ეს იტალიარატوار გამოიწვიეს ესე და რაღაცები ისედაც დაცემულია უელსი და ამათმა ფეხი ჩააჭირეს და ეგეთი კომენტარებიც იყო მარა ბერსმო დაწერა რომ კი ისე უმეტესობა უყურო და там უნდა വასწავლოთ ჭკუა და ანუ კი აი მასეთი კომენტარები მომეწონა 38 აი ამაც თავი გონ მიათო რა ჩვენ ხო ანუ ამაც თავი გონ მიათო შავით და ვასწავლოთ რა ხოდა კი ბატონო ხო პატევრსებიცაა იმით თარა ძალიან დელიკატურად ზასწორი მესეჯი იყო ჩემი აზრით რომ ნამდვილად ეს არ გვაქცევა ყურადღებას რა და ხა генებით და იმით არა მარა რა თქო ეს რაღაცა დელიკატურად გამოწევა რო აი მოგვაქცევთ ყურადღება ვითამაშოთ აბა რა შევიდეთ ხა შეიძლება ხა შემთ მომგონ მასე არ შემოვიდნენ მარა შემდეგ ზაფხულსാനും შემდეგ წელს დაინიშნოს ეს ტესტი და რა თქმა უნდა ეს реаلوبისგან ძალიან შოუს ორი მეტადო ნოემბერში მოგესალმებით გაწელილი ახლა იქ საახალწის თამაშებში ნოემბერში უელსერმგონი არ დაუდია მაგრამ შეტახავებული ხო არის მაინც ანუ შეიძლება მაგრამ რის მომიდან თავარი არის ის რომ აბსოლუტოდ თამაშები 90% ძალიან მაგარი ინტერესი ექნება მაგ თამაშის და კიდე კომენტარებში საერთოდ დააღდა дегенია რომ თელის სოფლირ რო ავიღოთ თქვა თუ რო ავიღოთ თქვა სათამაშო კვირა რო ავიღოთ ნოემბრის თესლზე თქვა თუ უელსი იაპონია ხო სოფლიოსთვის და კიდათ უნდა უელში და თუნდაც რა ვიცი სვაგანაც ბრიტანეთში არის ნებისმიერ ადგილას ბევრად საინტერესო და ბევრად ისეთი თამაში იქნება საქართველოს ინტერესის ხრი. გიხდები ან რომელი არის ევროპაში კარგიები თან ისო დამარცხებული ყავს ეგ არის სალაპარაკო თემანად ეს გულშემატკივს უყარს ლაპარაკი და მარტივად equitable ერთ ფადეთ საბაზე და შესაძავისად ეს ჩვენს რო გამოვიყედეთ ძალიან კარგია ძალიან მომწონს მაგრამ ყველაფერს თავის დოზა აქვს და მე მე არ გადავაბლაშებ ეგეც არი და ეს ყოჩახჭებ გაკავსირს სულ აკებ ხოლმე როდესაც შესაძქებია და ნამდვილად კაინაბიჯი იყო და კარგი გაკეთებული და ან შეიძლება ნახოთ ხე რატომაც არა შეიძლება რა არის იცი მძაგძი კი არის ზოგად ცხოვრაში ხო რა არის ანუ თუ რაღაც ადამიანს არ წარმოიდგინე იმას ვერ შექმნი ხო ხდება ის არც მოხდება თუ რაღაცაზე არ იოცნებ ის არ მოხდება ხო და შენ თუ დიდზე რაღაც ესეთი თო არ დაუშენ თავშიროში მე უელსშია ჩამოვიდეს აკვემბერში მაშინაც ხოცარ ჩამოვა იგივე ახლა როგორც რა ვიცი ხო ადამიანს საუკუნის განმავლობაში 20 მომდა იმაზე რომ თქვა თუ რა ასე აპარატი გამოიგონა რომ იფრენდა ხო ამას რო ვარ ეცება ხო ეს საწნებები იარსებებდა ხო ასეა ეგრევე ეგრევე だ ამიტომ რატომაც არა დაწუნნებული ვარ ანუ ეს რომ რა თქმა უნდა ყველაფერი იქეთქმის თუ თქ საქათულაა თუ ქვეყანა არ დაიცს არ ვიცი მაგრამ თუ ესე გაკეთდა საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა პირველი რიგში იქ ბრიტანელ და ფრანგულ შემატკივიდან პოზიციებს შედები და გამოდინარე გარდაუვა იქნებ ექვსი ის გაფართოება აი შანსი არა ოცნებად მოხტის. შოუზლებელია რომ თუ გუიანეს არ მოხტის რა. ანუ ნელ-ნელა ჩვენი ნაკრებიც ისე შედგება, სტებს რომ უკვე უფრო და უფრო ახოსვარ. შოტლავდიელები უკვე ჩავასული ორჯერ და ძალიან ბევრს მოეწონა. საქართველოს კიდე სიამნები დაbrundeba. ეხა უელსელების თუ ჩამოიყვანენ. მოეწონება თამათას და მე კიდე სიამნები დაbrundebi და ამ შემდეგ ნაბიჯი ნაბიჯი ფესტივალი და თამაშიები მე იქ რაღაცა აпара კიდე ახალგაზრდა 60-23-26-ზე ფოპლიოს თამაშობ ახალგაზრდა. ანუ ამასობაში საქართველოს აშენდება თან. ხო, ეგ უკვე სხვა საკითხია, ხო. ხო, ანუ ყოველ შემთხვევაში და ინგრესს ასე თქვა. დაანჩენი ნახოთ. კიდე რა არის? D6-ზე ახს მომხსენთ. ਦੇdeoxyre, ახსენ? ხო, ნუ მოიგო ირლანდიამ. რას დამო ხო დამოჯერ ტუნი თელტუნი დამოჯერება, თუმცა შოტლანდიასთან ცოტა გაუჭირდა, თაც მე გამიკვირდა, უფრო ველოდი რომ შოტლანდია უკვე ჩამოშლებოდა ბოლოსში, მაგრამ ან მასთვისაც გაიბზონეს. ხო, მე ვერ უყურე თამაშებს სამწოხარად, ფრენების და ასე შემდეგ თვითრნოში ვიყავით და მე საფრანგეთს უყურე, ბოლოს მოუწადე. მე საფრანგეთს უყურე რაღაცა 30 წუთს და თამაშზე მეტად უფრო უყურე პაპში ვიყავ ირლანდიურ პაპში და აი გადატენილი იყო საფრანგეთს მაისურებში. იყო ჩაცმული თან ძირთა და ახალ გაზდობა და აი ატმოსფერო იყო ძალიან კარგი სანახავი აი ეგ აიყო ეგ დამრჩა მაგ თამაში და ეგ შთაბეჭდილება რომ აი ეგეთი გადატენილი პაბის სახელოს თამაშებ ზე მანახა საქართველოსი რა აი ძალიან მაგარი იყო რა ნუ თამაში მართლაში იყო თმულიოში იყო და პარიშია ყველა ხوفر წავედ და მის დარჩა ერთად და მე მაგარი პარტიც მოაწყვეს მაგარად გაერთნენ და მასეგ ემოციურობა ეს ყველა ფორმით ისვა ეგ ეგ იყო ჩერჩვის ძალიან შთამბეჭდავი და ამექსერზე ნუ ირლანდიის ჩემპიონობის გარდა ეს არის გამოსახა pero Italia e kho ძალიან დამაჯერებელი ის რო იტალიას ინგლისთან კარგი თამაში ქონდა ჩავარნა ქონდა საშინელი ირლანდიასთან და მაგის მეორე სამი თამაში კარგი გადაავა ეს იტალიისგან ძალიან მოულოდნელი არის რა იმ ხრივ რო სულ რაღაცაი кайშეტევა იქ რაღაცა კარგი თამაშობენ და ის ერთი კარგი თამაში თამაშემალ ყოველთვის მოდიოდა ჩავარ ორი თამაში კიდე ხო მარა სამი თამაში ესე კარგი დონეზე გადამა ახედან ორი სამარჯობა ერთი ფრე რომელიც რეალურად მოსაგები იყო ხო იტალიისგან ძალიან გასაკვირია და ეს ძალიან მომეწონა კარგი გუნდი არის და მდგარი და ნახოთ რამდენი ხანდაა გაგზელდება რა ეს ყველაფერი ანუ საფხული ნოემბერში ძალიან საინტერესო იქნება მათ ყურება და ბევრი ახალგაზრდა კარგი მოराग გყავთ და იმედია შეძლებენ რომ რაღაცა გაძლიერდნენ მენტალურადაც და არ ჩამოიშალოს ეს გუნდი და ექვსიერი ამით პროსაინტერესო გახდეს. კი უოლსია კიდე საინტერესო, მანდ მოგეხსენებათ ხდება გადაწყობა, ბევრი ახალი მოთამაშე მოდის, წავებიც გوندათ და ნახოთ გატლანდი საერთოდ じゃ შოუ გადავხედე მათ ფორმების გვერდებზე, მაინც საauft ფცმენა, გატლანდის ფცმენა, ამ ახალგაზრდა ბიჭების იმედიცაა აქ შენ აუცილებლად მოგbundebito და დიდი იმენდი მაქვს მოგbundebia და რა თქმა უნდა და უნდა მოგbundebtesით ნამდვილი სარაგბო ვერია და ეხა მათი დაბლასვა დიდი ხნით არ იქნება კაი რაგბისთვის იმიტომ რომ ალბათ ინგლისის მერე ასე თქო სოფლიოებზენ საფრანგეთის რა თქმა უნდა და ნუ აი უელსი არის რომელსაც სოფლიოზე ყოველთვის კარგად გამონდის და ამარცხებს ხოლმე ყველა ოთხეულის გუნდებს რა კი და ნუ გარდამის და ინგლისთან ერთად რეკორდსმენია უელსი 6 ის გამონჯევებს რაოდენობით მოკეთ ნუ არის რა თქმა უნდა 6 საფრანგეთის სამ ქვეყანა და რო უკვე ინგლისი უელსი ა მამაზე კიდევ მასეთქ რა ჯორჯ ნოზმა დაასრულა კარიერა ლეგენდარულმა 13-ე ნომერმა ფუფوسفერ ეხა არის 13-ი რომ ამას ვერთა იყო მეტეს კარიერა და ძალიან მოგარი მოთამაშე და ძალიან კარგი მოთამაშეა ლომების წევრი და ბევრი ისთი ხარზე შეკიდებული ავსტრალიელი მოთამაშე რო გარბის და ესეთი მომენტები ბევრია ჩქარაგბის და სხვა შეიძლება მის ინტერვიუებს უყურე და ძალიან ესე სასაცილო და საყალიო ოპერონება რა და ამ წარმოდაებას უსურვებს სადაც მენდის როგორც მენდის კი ბატონო ეს იყო გადაცემ ანუ ეს პრინციპში 3-10-ია ფერია სალაპარაკო. ნახოთ ახლა, მგესემთ უკვე ფაქტიურად ნაკრები 4-12 თამაში არ ერლდება. შაულუმზეს გაუკვეველია სიტუაცია, მე მგონი ბრიტანული ტურნეი გეგმებოდა და როგორც მე გავიგე, ხო, როგორც ვთქვი, ორი თამაში მოგცეს, მგონი, დაიგეგმა ხუთს მაგვრად და შეიძლება აღარ წავიდეთ, ხო, ორი თამაში თუ საერთოდ. ნახოთ რა რაღაც საჭიროა, მოგეთ რაღაც უნდა იქნებ რანდერ მოხერხდეს სამ ბიჭებს მოზოდება. მაგრამ ესე ვთქვათ, ურაგბო დავეხტებით, იმედია 30 მარტი წceqება, მგონი 18-ლამდე ერთა 6-ის ფესტივალი რაც ჩვენს ისტორიულ მოვლენას და ისტორიულ მოვლენაზე გამახსენდა საფეხბურთო ნაკრები ერთ გამარჯვებას შორებს ევროპის ჩემპიონატამდე გასვლაზე და დიდი იმედი მაქვს ამ გამარჯვებას მიაღწევენ და ეგ გვეკნობა ახსაღნიშნე კიდე შემდეგ კვირას. და წარმატებას ვუსურებთ მათ რა თქმა უნდა. ხო, მოგკდეს იყო ნახოს შემდეგ კვირაში შეხვდებით. კარგი განაგრძოთ ეს თემა, ვეცდებით ასტურე მოიציათ, ნასტუმისახის ჟორაც თავაბუნოთ მოკეთე, ან მოგაწყეთ. თან ჟორასაკ დააბადებს ხე 27-ში, ხო, ეგეც ახსაღნიშნებო. მოვეცდებით შემდეგ კვირას თავურინა ჩავწეროთ პოდკასტში, მაგრამ და ერთ ყველას დავისვენოს ნახოთ როგორ წავა ყოველგვარი კარგი